თანამდებაშაძის ეფექტი ოპოზიციაში ბოიკოტის გზას შემდგარი პოლიტიკოსები ისევ დაბნეულები არიან. ვინ ვის გახვება და საით კითხვები ბევრია, პასუხები ჯერ ცოტა. ვიდრე საერთაშორისო პარტნიორები ყველა მხარეს მოლაპარაკებათა მაგიდასთან ელიან, ოპოზიციაში იმას ფიქრობენ, როგორ შეათავსონ ერთმანეთთან დიალოგი, ქუჩის გზა და ბოიკოტი. Grigor Vlashadze isev archans, misi partnerebi ki miichneven, rom natsionaluri mozdraobis tavshdomaris nabijma saerto mizani daaziana. Ganmarteba, romelits Saakashvilis partiistvis sakmarisia opozitsiashi qvelas ar aqmaqopilebs. Akhla gverdi gverd mdgomebi ertmanetshi parlamentshi shesvlis msurvelebs ezeben. Sopo Beridzia temit pirdapir etershi. Levan, gverdi gverd mdgomebi ar gamoritskhaven, rom natsionalur mozdraobashi arian politikosebi, romlebsats parlamentshi shesvlas surts, tumtsa opozitsia ekhla Vlashadzis ganxadebaze metad misive ganmartebebs eqtnoba da tsdilobs daijeros, rom Saakashvilis gundi saerto opozitsiuri shetakhmebis momkhria. Opozitsiashi didi khmauris avtori ki meore dghea mediashi archans. Armidis partiashi, arestreba opozitsiur shekrebebs, archans mediastan, opozitsiashi Grigol Vlashadzis sakhalobis aurzauri gerdzeldeba ond didi khmauris mtavari avtoris gareshe. Natsionaluri mozdraobis taomjdomaris epistolarulma zhanrma misive kolegebshi bevri kitkva datova. Magalitad rotsa Vlashadze tsers rom opozitsiam kucha qvela donis sakanomdeblo organoebis tribunebit unda chaanatslos, es nishnavs tu ara rom Saakashvilis partiashi arian politikosebi romlebsats amumrchevlis nebis shesabamisad Parlamentshi shesvla surt. Sheidzleba iqon egeti adamianebi, magram me rats vitsi partiis gatskhadebuli pozitsia, natsionaluri mozdraobidan aris sruli mzadqopna imaze ro parlamentshi arshebebi. Me mari eseti politikosi kats ro satskvet arsebeben es politiko. Me minda parlamentshi shesvla raslaparebas. Surulis realizebas girchi akhla arapirebs, radgan isitsqobis mzgavsa da archevnebis shedegebs araghiarebs. Vakhtang Megrelishvili arts imas malavs, rom natsionaluri mozdraobis tavmshdomare misi pirveli ganxadebit opozitsiis mtavari monapovari mishnelovnat shearqia. Ertobas angrevda, anu tavar chvens monapovars, tavar chvens ghirebulebas am brzolash, imetoro chven tu dashvilebi viknebit, kho gasagebia ro am brzolas aranaeri shinarsi ar aqs. Da tu umskhvilesi opozitsiuri partia svachkuaze ikneba, kho gasagebia ro ertiani ver ikneba opozitsia. Da radgan gamochta ro am umskhvilesma partiam tko ara ertiani vart. Es kho aseve imas nishnavs ro isinits miqvnen ertianobis shinars da shetsdomis mnishvnelobas. ხელისუფლების ოპონენტები ახლა ცდილობენ გრიგოლ ვაშაძის განმარტებები ირწმუნონ, სადაც ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარე პარლამენტში შესვლაზე უარს ამბობს. ოპოზიცია შექმნილი ვითარებიდან გამოსავლად ქუჩას და მოლაპარაკებებს ირჩევს, ოღონდ ამ ბოლოს მხოლოდ ერთი მიზნისთვის, დაინიშნოს ახალი არჩევნები. ჩვენი არჩევანი, რაც ბევრჯერ იქნა უკვე დეკლარირებული, გულისხმობს იმას, რომ ჩვენ გავაგრძელებთ მშვიდობიან მანიფესტაციებს, ოღონდ პარალელურად ჩვენ მზადავართ ხელისუფლებასთან დიალოგისთვის ჩვენი საერთაშორისო პარტნიორების მონაწილეობით იმ მთავარ საკითხზე, რასაც ჰქვია ახალი არჩევნების ჩატარება. ერთადერთი გამოსავლები არ არსებობს. არის ჩვენ შემთხვევაში მრავალკომპონენტიანი გამოსავალი. ეს არის ქუჩის აქციებიც, ეს არის დიალოგი უცხოელების მონაწილეობით და ეს არის იგივე ბოიკოტი, რომელიც ახლა აქვს გამოცხადებული ოპოზიციურ ძალას. ასე რომ არც ერთი კომპონენტზე ხელისაღებას ამ ეტაპზე არ ვაპირებთ. რაც დრო გადის და ხელისუფლება აყოვნებს ამ მოლაპარაკებების მაგიდასთან დაჯდომას, რა თქმა უნდა, ჩდება ეჭვი იმისა, რომ ეს არის ფორმალურად გამოხატული კეთილი ნება. Saakashvilis პარტიაში არ უკვირთ, რომ გრიგოლ ვაშაძემ პარტნიორები დააბნია. ნაციონალურ მოძრაობაში ახლა იმედი აქვთ, რომ დამატებითმა განმარტებებმა მათი კითხვები ამოწურა. ვიდრე ვაშაძე თავად იტყვის, რის სითქმა სურდა, მის ნაცვლად სხვები ამბობენ, რომ პარტია ოპოზიციური შეთანხმების ერთგულია. სწორედ ეს ეჭვი რომ გაჩნდა, ამიტომ გააკეთა გრიგოლ ვაშაძემ შემდგომ უკვე დამატებითი განმარტება, რომელთაც მე მგონი ყველა კითხვის პასუხი გაეცა. პროტესტი უნდა გაგრძელდეს, პარლამენტში არ შევდივართ და მოლაპარაკებების საგანი შეიძლება მხოლოდ იყოს ის, რომ უბრუნოთ ჩვენს მოქალაქეებს ის არჩევანი, რომელიც მათ წაართვეს. ხელისუფლება ოპონენტებთან დიალოგისთვის მზად არის. ქართული ოცნება ამბობს, რომ მთავარ სადავო საკითხზე მყარი არგუმენტები აქვთ. სახელისუფლებო პარტია იმედოვნებს, რომ ოპოზიციაში კონსტრუქციული ფრთა გაიმარჯვებს და მეათე მოწვევის პარლამენტი მრავალპარტიული იქნება. ჩვენ ძალიან დიდი იმედი გვაქვს, რომ საბოლოო ჯამში რბილი ფრთა გამოიმარჯვებს ამ პროცესში, რაც ძალიან წარადგება ბუნებრივია ჩვენი ქვეყნის შემდგომი დემოკრატიული განვითარების პროცესს. ჩვენი ამოცანა არის მრავალპარტიული პარლამენტი და ეს ამოცანა აუცილებლად უნდა იყოს შესრულებული. შევთანხმდეთ იმაზე, თუ რამდენად კორექტული თუ არაკორექტული იყო საარჩევნო პროცესი და ამის შემდეგ ვიმშელოთ ყველაფერ დანარჩენზე. ჩვენ მზად ვართ, რომ ყველაფერი გადავამოწმოთ და ამის საფუძველზე არგუმენტებით ვისაუბროთ არჩევნების სათანადო ჩატარებასთან დაკავშირებით. მამლის ყივილამდე სამჯერ მოასწრეს ჩატკეპნა
და სერიოზული გალაშქრება გრიგოლ ვაშაძის წინააღმდეგ და შემდეგ ის მაგივრათაც გამოაქვეყნეს ახსნა განმარტებითი ბარათი. ოპოზიცია ჯერ მხოლოდ ერთმანეთს ესაუბრა. მათი შეკრების ახალი ადგილი ახლა ლელო საქართველოს ოფისია.